Strafe pasochet, quentuis, samcaros, rasus, quengan, rogoriunda iot, nahotaba, rumoet onot, quen samcaros, nahoteti rarmosons, the ramosons, mimdinaros, arosajarogasla, quentuis, darshit videos volum de miuret misminet, da gaiget, samcaros ra ultimatum mebiacus quentan, nahot. Axel badamgil des coșoți în daroți, da echlavi da gibrundebit. Uita nici unii coșoți în daroți. Როგორ ხედავთ თქვენ არო აი ეხლა ამ იმდინარე სიტუაციაში რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში როგორ ხედავთ თქვენი სულიერი მდგომარეობა თქვენი სულიერი მდგომარეობა ვნახოთ აბა ნახოთ თქვენი სულიერი მდგომარეობა როგორ გჭირდება სამყაროდან დახმარება ღვთის მადლი ყველა მიმართულებით განსაკუთრებით ფინანსურად Vom nahot șefhedot. Vindak chagrat. Vinimok medat quens nervepset, quens emoțiur sistemaze, quens nervul sistemaze. Vin tak trugunat. Vin șegiknat iseti situația romășit stavi, talenise, ugmakopilot igrzenit. Vihața pirovneba romelit, amet apse chans gamar djebuli, magram steba e sadamiani. Șelebak vela perise, da utrial de schoreba și romer sana neblat ga uhtes. Șelebak concretulat tkvenar ga axendet. Magram sertot zogadat martot tkvenari knebiti sadamiani, visat sudiga uketa iama damian manahet. Aise hedet? Hedat? A eseti situația. Situația romășist tkven agmoțit am concret uli pirovnebis mhridan. Pirovnebam romel cegi kumnati situația romășist tkven tavi veri grzenit kargat. Aba șemne kumna hoterti. Kibaton man a isrul aragase tavisi survili. Tavisi survili gai marčuase utkvat ajam situația și. Magram, rogor șetsta, roicodet, rogor șetsta. Didi danașaulia cu șadenili samparos ținașe. Dat cu ești ținașe, dar atât mă uda, irverg și samparos ținașe, imitorom ist avida samparos, dauț relic anonebis țina agmdec. Roța moc vas zurg sucri dan, ați utcat, cuț suc etep, ho, cuț, mița sutri, ormo sutri, ho, es aris, uborot esi sacțieli, da auțilbăt, da ișgeba, bumerangis principit, samparos dauț relic anonis principit. Auțilebă daubrundeba mas bumerangis principit es samagiero. Uchkuobit, uvida es. Uchkuobit. Da is gansasteli romelic moevlineba madames es ikneba misi, ase vtkvat, sashualeba rom moiqvanos chkuase. Esmit arci sarari ganciruli, imitom rom samqaro zrunavs misi ჭკუის მოსვლაზე, იმიტომ რომ განსაცდელს უვლეს გესმის, განსაცდელი რა არის? განსაცდელი არის ჩვენი სულიერი განვითარებისთვის, რომ ჩვენ რაღაცა დავინახოთ, რაღაცა შევისწავლოთ, რაც და გავძლიერდეთ სულიერად გესმით, რაც არის ჩვენში სუსტი, აი იმ მხრიდან გვიტევს ჩვენ უარყოფითი ძალები. ასე ვთქვათ, ბჭყალებში დემონები, რასაც დემონებს ვეძახით, ხო? Სამყარო მთლიანად შედგება ენერგიებისაგან. ენერგიების ფაციფუცი მიდის, ჩვენს ირგვლივ სულ ენერგიებია, სულ ენერგიები, მეც რო ვსაუბრობ ახლა, თითოეული სიტყვა ეს არის ენერგია. Თითოეული სიტყვა. ამიტომ ჩემოკარგებო, ეცადეთ ყოველთვის ერთმანეთს გავუგზავნოთ ესეთი ტკბილი სიტყვები, ანუ ტკბილი ენერგია, ხო? სიტყვასთან ერთად მიდის ენერგიაც. ეცადეთ რომ ნუ გავუმწარებთ ერთმანეთს. Хасиац ну гаванацენებთ ერთმანეთს ხო სიტყვით მოვეფეროთ სიყვარული მიტევება მოთბინება ეს არის ღვთიური ენერგიები გესმით და ამიტომ იცხოვეთ აი ამ თვისებებით რომ ისევ თქვენ თვითონ გამოიმარჯვებთ ისევ თქვენ თვითონ განიკურნებით თუ თქვათ რამე პრობლემა გაქვთ სხეულში მოთბინებით მიტევებით სიყვარულით ეს არის ღვთიური ენერგიები და ისერად იწება ადამიანის ორგანიზმის განკურნება აი ამ ენერგიების გამოვლინებით, აი ამ ტკბილის სიტყვით, აი ამ ტკბილის დამოკიდებულებით.
Vnachot echle, ჩვენი დღევანდელი საუბარი რაზე მიმდინარეობს, ხო, რა სითხოვ სამყარო თქვენგან. Რა სითხოვ სამყარო თქვენგან, რა არ მოსწონს თქვენში, რა სითხოვს, როგორი უნდა რომ იყოთ. Და ვნახოთ ერთი. Როგორი უნდა რომ იყოთ. Რა სითხოვს სამყარო თქვენგან. Როგორი ხართ და როგორი სურს რომ იყოთ. Ვნახოთ. Რა პერიოდს გადიხართ, ნახოთ აი ეს ყველაფერი, როგორ ხედავთ თქვენ სამყარო. Ნახეთ, აი როგორ ხედავთ, ესეთი დაბნეული, ქაოსი. Ქაოსი ხდება თქვენს ტვინში, ქაოსი, ქაოსი, ძალიან ისეთი ბალასტი აზრები გიტრიალებთ თავში. Თქვენ რომ ეს გააკონტროლოთ ეს აზრები, დღის ბოლოს, მაგალითად რომ წაიკითხოთ, აი მთელი დღის განმავლობაში. Აიღეთ რვეული, მოდით ასე ვქრათ. Აიღეთ რვეული. Sadar, ეხლა რვეული. Ai დაუშვათ, ეს არის რვეული, ხო? Ușo zentaros, ის არის ინსტრუქცია. Ავიღოთ რვეული. Გადავფურცლოთ. Გადავფურცლოთ. Ai ესე გახაზეთ პასტით. Აქეთ მხარეს დაწერეთ პოზიტიური ფიქრები, აქეთ მხარეს ნეგატიური ფიქრები. Დღის განმავლობაში, რამდენჯერაც მოვა თქვენთან, ai ეს პოზიტიური ფიქრები ჩაწერეთ. Ამა და ამ დროს ვფიქრობდი ამაზე. Tu negativuri ფიქრები მოგივათ ჩაწერეთ ამა და ამ დროს ვფიქრობდი აი ამა და ამაზე. Დღის ბოლოს გადახედეთ და გაოცდებით რამდენი ყოფილა თურმე ნეგატიური ფიქრი, რამდენი ყოფილა პოზიტიური. Რა თქმა უნდა, ნეგატიური ფიქრები უფრო ბევრი მოდის წარსულიდან. Რატომ იცით? Იმიტომ რომ წენას საერთოდ ტკივილი, სულიერი ტკივილი ძალიან ასე ვთქვათ გულს სერავს, გულს ტკენს და ამიტომ იმახსოვრებს ადამიანი. Da, კარგი ამბავი კი, როგორ არა გვიხარია, მაგრამ მალევე მიდის. Მაგრამ რაც შეეხება ცუდ ამბავს, ის ილექება ჩვენს გონებაში, ძალიან მტკივნეულად ილექება და ვერა და ვერ ვივიწყებთ ხოლმე. Ვერა და ვერ. Თითოეული, აი ეს, ასე ვთქვათ, შენახული, უარყოფითი ინფორმაცია ქმნის ენერგეტიკულ ბლოკს. Წარმოიდგინეთ, რამდენი ასეთი შენახული ფიქრი გვაქვს ჩვენ, ხო? Და ამდენი ბლოკები გვაქვს ჩვენ ბიოველზე განლაგებული ესე. Da, mere rahatul guicuris rom, ce înjamtelat vervart. Tam zime bune bioveli, aiam picrebit, aiam lodebit, aiam blogebit, gantavi subtit halhno, gantavi subtit gatsno biret, tkvenim stari nabijebi, romens gada gitgat tchorebaši, codvebi asiutkat, tchalepši codvebi, gatsno biret, șeic avlet, șeic anit tavit kveni, rai oes, rato gadat gites nabiji, ramugit anat am nabijma, ragast avlat am nabijma. Ეს ყველაფერი გააცნობიერეთ, დატოვეთ თქვენში აი სიკეთე, რაც მოგიტანათ აი იმ მცდარმა ნაბიჯმა, ხოლო ის ტკივილი, რაც მოგიტანათ ამ ნაბიჯმა, გაუშვით წარსულში და დაივიწყეთ საერთოდ. Იმიტომ რომ იმ პროცესმა, რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში წარსულში, ხო, ასე ვთქვათ, იმუშავა, იმუშავა თქვენი სულის განვითარებისთვის, დასრულდა, დატოვა კვალი და წავიდა წარსულში. Ხო ხვდებით? Ანუ რაც დარჩა, ეს კარგი დაიტოვეთ, ცუდი დატოვეთ წარსულში. Აღარ გინდათ ის, იმას ნუ აღარ დაუბრუნდებით. Ამიტომ არის კარგი ეს დღეური, რომ თქვენ იქ დააფიქსიროთ თქვენი ფიქრები. Მყისიერად და შეატყობთ, რომ მოდის ეს ფიქრები, იმ წუთში ან ხელზე იჩქმიტეთ, ან ყურზე იჩქმიტეთ და გამოიფხიზლეთ თავი. Ან და ასეთი სიტყვები წარმოთქვით. Უფალო იყავნება შენი, უფალო შემიწყალი, უფალო იყავნება შენი, უფალო შემიწყალი, უფალო შემიწყალი, უფალო შემიწყალი. Და აი ეს სიტყვები არის მაგიური სიტყვები, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ, რომ დაგეხსნან აი ეს ნეგატიური, ასე ვთქვათ, ფიქრდემონები. Modit vnachot eba tkveni sisuste. Ho, nu principshi ais gamochnda. Balasti fikrebit gaqt gamochedili goneba da es zalyan did energias gartmevs chemokargo rom itsodet ise. Zalyan did energias. Es energia tkven unda moakhmarot upro ketil sakmes. Tkven mentalur ganvitarebas, tkven sulier ganvitarebas, ragatsa isavlet, ragatsa kreativuli moifikret. Magram ranerat moifikrebt, rotsa amitia dakavebuli თითქმის მთელი ტვინის რესურსი, ამიტომ აუცილებლად უნდა დაძლიოთ აი ეს უარყოფითი ფიქრები, უნდა გაგზავნოთ და ჩატოვოთ წარსულში და მისგან დაიტოვოთ მხოლოდ აი ეს, აი როგორც საცერში რომ
gavtsrit pkhvils, kho, kho darcheba zevit ragatsa esit da kvevit kide tsminda pkhvili igreba, kho. Ai ese unda gatsrat tkveni pikrebi, kargi unda datovot, tsudi unda gadaqarot. Ai ese. Ეს ბალასტი ფიქრები უნდა მოიშოროთ და იმედია რომ მოშორდება კიდევაც ამ ჩვენი საუბრის მერე. ვნახოთ შემდეგ როგორ ხედავთ, ესე იგი, სამყარო ითხოვს თქვენგან პირველ რიგში ამას, რომ უსარგებლო მტკივნეული ნეგატიური ფიქრებისგან განთავისუფლდეთ. Შესაბამისად თქვენი ბიოველი გასუფთავდება. Ამ აზრებისგან განთავისუფლებას ხელს შეუწყობს ლოცვა. Gulit lotsva, ovel dilit, da, shemdeg daiqet kholme sakme da zilis tsin. Lotsva rogorc tkveni sulis mkurnali, ai ise miiget. Kargia kidev rogorc leksi, ai ise daizepirot randomime lotsva, magaitad tsminda mtavarangelos Rafaelis lotsva, tsminda mtavarangelos Mikaelis lotsva. Agretve ჩვენი მფარველი ანგელოზის მიმართ ლოცვები, აი ეს ყველაფერი მამაო ჩვენო ხო თავისთავად ყველა ქრისტიანმა უნდა ვიცოდეთ. Აი ეს ლოცვები ზეპირად უნდა წარმოთქვათ ერთი სწრაფად გულით და შეუდგეთ მერე მხიარული და პოზიტიური ენთუზიაზმით დღის საქმიანობას. Ვნახოთ ახლა რითი გეხმარება თქვენ სამყარო. Riti gehmareba tkven samqaro vnakhot erti shevekitkhot. Anu ras itkhov samqaro tkvengan, rogori unda rom iqot. Tkvengan met sibrznes itkhovs. Nakhet da ikneba kideva tses sibrzne. Me ekhla chveulebriv adamianebs ar vesaubrebi. Me mimachnia rom taros arkhse chveulebrivi adamianebi ar arian. Me ese mimachnia. Ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომლებიც განიცდიან, რომელიც წუხან და რომელიც დეპრესიაში არიან, რაღაც საკითხების გამო. Როცა დეპრესიაში ადამიანი, ეს ერთგვარი ფიქრიც არის, ხო, და რომ ფიქრობს, ეს უკვე კარგია, ადამიანი რომ ფიქრობს. Ადამიანი რისთვის არის შექმნილი, რომ ვიფიქროთ, ხო, აზროვნებით. Მაგრამ ფიქრსაც გააჩნია და ფიქრსაც თუ რაზედაც ვილაპარაკეთ ჩვენ თუ ბალასტი ფიქრები ძალიან ბევრი დაგვიგროვდება და ისევ და ისევ ამ ფიქრებს ვუბრუნდებით, მაშინ ეს უკვე არის მომშხამველი ფიქრები და არაფრის მომტანი ფიქრები. თქვენ ჩახართ რაღაცა განსაცდელების მერე უკვე დამშვიდებული, გაწონასწორებული და უკვე როგორ იცით, აი ზუსტად აი ჩვენი საუბრის მერე დამშვიდებული, გაწონასწორებული და უკვე შორიდან რო გახსენდებათ აი ეს რაღაცა თქვენი გადადგმული ნაბიჯები და უკვე ამაზე აღარ ხელავთ. Gesmit, amaze agar ghelavt, imito ro am nabijebma tkuen sulierat gagamdidrat. Gadzlierdit, dajkviandit, amas rajobia. Tkuen ki ar unda itirot im ragatsa gansatselebze rats mokhta, aramet pirikit madloba unda utkhrat, rom ise mokhta. Ჯამთელად ვიყოთ ჩვენი საყვარელი ადამიანები, კარგად იყვნენ, თორე დანარჩენი ყველაფერი, რაც კი ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ეს არის კანონზომიერი ჩვენი სულიერი განვითარებისთვის. Რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს, შემოკარგებოდა, ასე რომ არ შეგეშინდეთ განსაცდელების. Თავარია იწამოთ, რომ აი ეს განსაცდელი არის სამყაროდან მოვლენილი და ასეც არის სამყაროდან გამოგზავნილი, სამყაროდან მოვლენილი, რომ ჩვენ სწორი ნაბიჯების გადადგმა ვისწავლოთ, ჩვენ სულიერად გავძლიერდეთ. Da prioritetat davisaghot ara ase vtkvat materialuri sagitkhebi momkhvecheloba sidzva da ase shemdeg aramet upro maghal vibratsiebze unda avmaghldet sulierat mentalurat ganatleba unda mivighot unda vikitkhot bevri imitorom jererti mekhute ganzomilebashi gadavdivart chven dedamitsastan ertat და ეს მეხუთე განზომილება ახალი ეპოქა, მერწყულის ეპოქა, ჩვენ სხვანაირად არ გვაპატიებს უბრალოდ ცხოვრებას, გესმით? არ გვაპატიებს. დავიჩაგრებით ავადმყოფობით, დავიჩაგრებით განსაცდელებით, დავიჩაგრებით სხვადასხვა რაღაცეებით და ძალიან ბევრი არ გადავა, ამაზე მე ვიდეოც ჩავწერე, ძალიან ბევრი ვერ გადავა მეხუთე განზომილებაში. ასე რომ შემოკარგებო, ეხლავე დაიწყეთ მუშაობა საკუთარ თავზე. ეხლავე ლოცვებით, ლოცვის ძალა არის დიდი, ჩვენში უნდა გავაძლიეროთ ლოცვა და ჩვენში უნდა გაძლიერდეს უფალი. აბა ნახოთ. Შემდეგ
როგორ ხედავთ? Ცარიელი ფურცელი. Ცარიელი ფურცელი ეს არის სიტუაცია, როცა მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული თუ როგორ განაგრძობთ ცხოვრებას. Თქვენი ხვალინდელი დღე თქვენზეა მთლიანად დამოკიდებული. Თქვენი გადადგმული ნაბიჯი მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული. Ristvis, ratom, site midi hart, site galt nabijeps, ho? Sheliba khvalinel nabitski de ragatsa sva ragatsa moqves. Amiton unda gaiazrot site midis es tkveni nabijebi, site miqav khart tkven am gzas. Unda ipikrot kholot imaze, migiqvant tu ara es gzat azramde. Gesmit? Azramde migiqvant tu ara, tu gadakche khavt. Radgindat iseti gza. Mitkharit. Radgindat iseti gza tu gadakche khat. Amiton tsindats tsin unda kondet aes khedva da es khedva ra shemtkhovashi ezleva adamians rotsa ari samqarosan daakhloebuli rotsa lotsulobs rotsa akhsendeba upali rotsa akhsendeba gmerti rotsa akhsendeba samqaro da rotsa daakhloebulia samqarosan samqarots araqovnebs da isits akhlos aris chventan am dros me tu gakhsovar mets makhsov khar geubnebat samqaro aso rom gakhsovde samqaros uzena isi zalebis chemokargebo ilotset და უფრო მეტი ინტუიცია გექნებათ. Უფრო მეტი ინტუიცია რო გექნებათ, უფრო ნაკლებ შეცდომებსაც დაუშვებთ. Აი ასე. Მოდით ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ მომავალში და ასე დავასრულოთ. Ნახოთ. Დიახ, რაღაცა ტრანსფორმაციის პერიოდს გადიხართ, აი შეიძლება ითქვას, რომ თქვენი გარდასახვა მოხდება, როგორც ფენიქსი, ბერძნული მითოლოგიის მიხედვით ფენიქსი რომ ჩაიწვება და შემდეგ რომ თუ არ ჩაიწვა ფენიქსი, ისე ვერ გაცოცხლდა, ვერ განახლდა, ხო? ჩაიწვა და განახლდა. Აი ასე დაგემართებათ თქვენ, შეიძლება უკვე მიდის ეს პროცესი, რაღაცა მტკივნეული, რაღაცა პროცესები ხდება თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ისე ღირსეულად გადალახავთ თქვენ ამ პროცესებს, ისე ღირსეულად გამოდიხართ აქედან. Რომ აი სამყარო კმაყოფილი დარჩება თქვენით და ნახოთ როგორ დაგასაჩუქრებთ. Ნახოთ აუცილებლად მოხდება. აუცილებლად მოხდება ბონუსები, აუცილებლად გადმოვა თქვენზე. ღვთის მადლი, აუცილებლად. Უბრალოდ ღირსეულად უნდა გაიაროთ ეს პერიოდი. იქნება მარტოობაც და თქვენ არავის არ მიედაროთ, რომ აი ის რო ბედნიერია და მე რატო არ ვარ ბედნიერი. Ის ისია. Იმაშია ბედნიერი თქვენ შეიძლება ის ბედნიერება რაც იმისთვის ბედნიერება შეიძლება თქვენთვის უბედურება იყოს ხო გესმით აი ასე არ მიედაროთ არავის რომ ის რო ესე აი მე რატო არ ვარ ესე იმას რო ესეთი მანქანა აქვს მე რატო არ მყავს ესეთი მანქანა არავის არ მიედაროთ ვნახოთ აბა იაქტიურეთ სიზარმაცი არავითარ შემთხვევაში გადაღლილი ხართ ჩანხართ გადაღლილი სამყაროდან და გაფრთხილება, სამყაროდან გაფრთხილება და აი ჩანს კიდევაც რომ ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში და გამოცდილება. გამოცდილება, ნახეთ, გამოცდილება, რომელიც ერთგვარი სიმძიმეა თქვენთვის, რა თქმა უნდა, ენერგეტიკული სიმძიმე. Და ზუსტად ამას ვამბობდი დასაწყისში, რომ ეს ენერგეტიკული სიმძიმე უნდა გაუშვათ წარსულში და დაიტოვოთ ხოლოდ სასარგებლო. Აი ნახეთ, რამხელა ღვთისმადლი მოდის თქვენზე. Სულ რაღაც ახლო მომავლიდან. Ჯერ ეს პროცესები ყველაფერი უნდა მოხდეს, რაც თქვენი სულ და თქვენი ბიოველის გაწმენდისთვის არის კარმულ დონეზე. Წმენდა ჩემოკარგებო, ეს არ არის სასიამოვნო პროცესი. ეს არ არის, ეს არის ტკივილიანი პროცესი. ბიოველი შესანიშნავად იწმინდება კარმისაგან ავანტყოფობის დროს, სულიერი ტკივილის დროს, განსაცდელების დროს. Აი ასე რომ არ შეგეშინდეთ თქვენ განსაცდელების. Რაც მოდის განსაცდელი ყველაფერი დაშვებულია სამყაროდან და ისი სამყარო თქვენთვის რაც არის საჭირო. ინდივიდუალურად, აი სათითაო თქვენ ვინც ვიყურებთ. მაიკო, ლიკუნა, ნინი, რუსუდანი, ისა, ესა, ყველანი. თქვენთვის სათითაოდ ინდივიდუალურად მუშაობს სამყარო. ვის ვისაც რა არის საჭირო. ისეთ განსაცდელს მოგივლენთ და ხართ კიდევაც ალბათ არ შეგეშინდეთ ახლა განსაცდელს რო ვამობ, იმიტომ რომ ადამიანი არ არსებობს აბა განსაცდელის გარეშე. ცრემლის გარეშე არ არსებობს. ზოგჯერ გვიღალატებენ, ზოგჯერ ჩვენ უღალატებთ, ზოგჯერ დავმარცხდებით, ზოგჯერ გავკოტრდებით, ისევ გავდიდრდებით. მოკლედ ცხოვრება არის ძალიან, იცით როგორი, აი ძალიან ცვალებადი. ენერგიები მოდის, მიდის, მოდის, მიდის და ამისთვის მზად უნდა ვიყოთ.
Amazi dardi ki ara pirikit esunda ai rotsa samqarostan ai ese harmoniashi khar ukve amistvisats mzat iknebit gesmit ara merato da memarta ase zogi itqvis da gemarto imtoro ese iqo saciro ese chatvala samqarom sacirot tkventvis tkveni pirovnuli ganvitarebistvis kho ai ese შეიძლება თქვათ ეხლა რომ რას ქვია მე არ ვიმსახურებდი თქვენასი გონიათ რომ არ ვიმსახურებდით შეიძლება იმ განსასწელმა უარესი განსასწელისაგან დაგიფარათ გიფიქრიათ როდესმე აი ესე უნდა მიუდგეთ საკითხს შეიძლება ამ კონკრეტულმა განსასწელმა რომელიც თქვენ გამოიარეთ უარესი განსასწელისაგან დაგიფარათ ასე რომ წინასწარ ჩვენ არ ვიცით წინასწარ იცის მხოლოდ მაღალმა ღმერთმა და სამყარომ ასე რომ შემოკარგებო ყველაფერი კარგად იქნება განსაცდელების არ შეგეშინდეთ ყველაფერი რაც ხდება თქვენი სულიერი განვითარება თქვენი უკეთესი ცხოვრებისთვის ხდება უკეთესი ცხოვრებისთვის მოდის რაღაცა ღვთისმადლი რომელიც ბონუსივით ჩანს თქვენთვის ნახეთ რამხელა წარმატება რამხელა სიხარული და სულიერი სიმშვიდე რაც ავარია სულიერი სიმშვიდე ჩანს თქვენი გაწონასწორებულობა და იცით რა ისიბრძნე მოდის როცა ადამიანი აცნობიერებს უკვე ყველაფერს და რაც მომხდარა წარსულში იმასაც დასაშვებად თვლის რომ ის ისე უნდა მომხდარიყო კი ის ისე უნდა მომხდარიყო მე რომ ეხლა აქ ვარ ესე მშვიდობიანად ვარ ეს ყველაფერი ამისთვის უნდა მომხდარიყო და მადლობა ყველა იმ ადამიანს ვინც მე გული მატკინა ვინც მე დამჩაგრა ვინც მე ფული დამცინცლა და წაიღო ჩემგან ყველა მათ დიდი მადლობა, იმიტომ რომ მე ამ განსაცდელით შეიძლება უარესი განსაცდელისაგან დამიცვა სამყარომ და გარდა ამისა, მე ამ ადამიანების წყალობით ვისწავლე სწორი ნაბიჯების გადადგმა. აი ესე უნდა თქვათ, ჩემო კარგებო. და ეს მართლაც ლოგიკურია, აბა დაფიქრდით თუ არა? დაფიქრდით. თუ არ ვარ სწორი. მე როგორც გამოცდილი ადამიანი, მე არ ვარ პატარა ასაკი, შეიძლება ესე გარეგნულად გამოვიყურები, ცოტა ისე, მაგრამ ნახევარ საუკუნეს კი გადავწი ჩემო კარგებო ამასობაში. მოკლედ, დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა რომ მომისმინეთ თავიდან ბოლომდე, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, რამდენთაც თითოეული თქვენი ლაიქი ჩემთვის ძალიან მოტივაციას მატებს, იცით და ხალის რომ ყოველდღურად მე თქვენთან ვისაუბრო. ეს მე ძალას მატებს, ხალის მატებს თქვენ უზარმაზარ აუდიტორიას გრძნობთ, მართალია ვერ ხედავთ, მაგრამ მე ამას ვგრძნობ. ეს ვიდეო შეიძლება მოიაროს ამ ვიდეომ 13000 ადამიანი და მეტიც, რისთვისაც დიდი მადლობა, ვინც მომყვებით დღემდე, ვინც იწერს ტაროს არხს, ვინც ჩემთან ხართ, ვინც მიყურებთ და ვინც მისმენთ. დიდი მადლობა ყველას თქვენ. აი ესე ჩემო კარგებო, რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშის სურვილთათვის, ვისაც მოგესურვებათ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით დასვავთ შეკითხვას, მიიღებთ პასუხებს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.